ახალმა ტექნოლოგიებმა და ვირტუალურმა ემოციებმა ჩვენს რეალობაში საფრთხეები შექმნა. დაცარიელ და ეზოები შეიზღუდა პირდაპირი ურთიერთობები და დავიწყებას მიეცა ეზოს თამაშები. სწორედ ამიტომ კომპანია Penguin Event-მა ახალი სეზონი ახალი სოციალური პროექტით დავაბრუნოთ ბავშვები ეზოში დაიწყო. პროექტის მიზანია ბავშვები და მათი მშობლები რამდენიმე საათით მოწყვიტონ ახალ ტექნოლოგიებს და ხელი შეუწყონ პირდაპირ კომუნიკაციებს, ახალი ნაცნობებისა და მეგობრების შეძენას და რაც მთავარია, რეალური ემოციების მიღებას, რაც პატარებს დაეხმარება სოციალურად უფრო აქტიურები და გახსნილები იყვნენ. ასე რომ, ყოველ შაბათს და კვირას იგეგმება ღონისძიებები, რომელიც დატვირთული იქნება სპორტული აქტივობებით, გუნდური თამაშებით, ცეკვებით, სიმღერებითა და რაც მთავარია, Penguin Events-ის წამყვანები გააცოცხლებენ ბევრ ძველ და მივიწყებულ თამაშს. Starts კი პინგვინები 2 მარტს დიღმის მასივიდან იღებენ და 3 თვის განმავლობაში თითქმის ყველა დიდ და პატარა სკვერს ეწვევიან. გადავწყვეტეთ, რომ თბილისის მასშტაბით ყველა პატარა თუ დიდ პარკში ბავშვებს მოუწოდ ღონისძიებები. მიზანი არის ის, რომ ბავშვები ძალიან ჩაკეტილები არიან სახლში, სახალი ტექნოლოგიები, ტელეფონები, პლანშეტები, ინტერნეტი, თამაშები. გვინდა რომ გამოვიყვანოთ ეზოში, ვასწავლოთ გუნდურობა, მეგობრულობა. იყვნენ დატვირთულები როგორც სპორტულად, ასევე ბევრ მეგობარ შეიძენენ, იმიტომ რომ სულ ტელეფონში და კომპიუტერში ყოფნით, რთული არის მეგობრები შეძენა. ყველა ბავშვს ჭირდება განსაკუთრებული მიდგომა ამისთვის, რომ ყველა ჩვენგანი გადამზადებული. აი მაგალითად არც ერთ ჩვენი თამაში არ არის ანუ გამარჯვებაზე რა, ანუ ყველა არის გუნდური და გუნდურ მუშაობაზე და მიმართულია რაღაც მიზნისკენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვს ვასწავლოთ ამითი გუნდურობას და ერთმანეთის გვერდში დგომას, მეგობრობას და ასე შემდეგ. ორი წელია Penguin Event-ში მუშაობდა, ჩემთვის უდიდესი ბედნიერება, როდესაც ბავშვებში გაგემებულ სახეებს ვხედავ. ჩვენი მათთან მისვლა უდიდეს ბედნიერებას იწვევს მასში და ბავშვებს ულამაზებ და როდესაც მათთან ვივდივართ, ჩვენ უფლება არ გვაქვს რომ არ ვიყოთ მხიარულები, იმიტომ რომ მათი ბავშვობის ნაწილი ვხდებით. რაც შეეხება უშუალოდ კომპანიას, Penguin Event-ი უკვე 4 წელია თავისი ერთგული მომხმარებლის განწყობაზე ზრუნავს. კომპანიას ბავშვების საყვარელი 50 გმირი ჰყავს. მათი რესურსით კი ნებისმიერი სირთულისა და მასშტაბის ღონისძიების მოწყობაა შესაძლებელი. და არა მხოლოდ ბავშვებისთვის, ბუნებრივია გართობის სურვილი ყველა ასაკის ადამიანს აქვს. ამიტომაც Penguin Event-ს შეუძლია ნებისმიერ ასაკზე მორგებული წვეულება მოაწყოს. ივენტ კომპანია Penguin Event-ი ხალხს თავაზობს ძალიან ძალიან მაგარ პროგრამებს. გვაქვს სხვადასხვა მიმართულებები და შეგვიძლია რომ ქორწილებშიც ვიყავთ, ბანკეტებზე, ბოლოზარებზე შევთავაზოთ ეს ჩვენი არაჩვეულებრივი პროგრამა და ვიზროთ ადამიანების კარგ გაწყობას. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ Penguin Event-ის წამყვანებს პირველადი დახმარების კურსები აქვთ გავლილი. ეს კი ექსკურსიების პერიოდში ბავშვის ტრავმის შემთხვევაში ხელს უწყობს მათ დაეხმარონ პატარებს. აქვე გეტყვით, რომ Penguin Event-ს როგორც საბავშვო წვეულებების მოწყობა, ასევე სარეკლამო კამპანიების დაგეგმვა, ქორწილის, ბანკეტის, ბოლოზარის და სხვადასხვა კორპორატიული დაკვეთების მოწყობა შეუძლია. ისინი კი ისეთ შოუ პროგრამებს შემოგთავაზებენ, როგორიცაა ძაღლების შოუ, ილუზიონისტი, ცეცხლოვანი შოუ, საპნის ბუშტი, შტაბის შოუ, ბარმენ შოუ, ქიმიური შოუ და სხვა.